თბილისი პლუს 35 გარემოს დაცვითი განათლება და განათლება მდგრადი განვითარებისთვის საქართველოს მთავრობის ორგანიზებით თბილისში ამ სახელწოდების კონფერენცია 6-7 სექტემბერს გაიმართება. დეტალებზე გარემოს დაცვის მინისტრმა გოგა ხაჩიძემ ბრიფინგზე ისაუბრა. კონფერენციაში მონაწილეობას 400-ზე მეტი დელეგატი მიიღებს, მათ შორის ქვეყნის პირველი პირები. პროექტი UNESCO-ს და გაეროს გარემოს დაცვის პროგრამის პარტნიორობით ხორციელდება. ეს იქნება საქართველოს ისტორიაში ყველაზე მასშტაბური კონფერენცია გარემოს დაცვის საკითხებზე, ძალზედ მნიშვნელოვანი და ჩვენ ამით ერთგვარ ხაზგასმას ვაკეთებთ იმ ფაქტით, რომ თანამედროვე კაცობრიობამ ზოგადად გარემოს დაცვის განათლებაზე მსჯელობა დაიწყო პირველად ასე თბილისში და რასაც შედეგად მოყვა თბილისის დეკლარაცია 1977 წელს და ჩვენ ხაზგასმით ვაგრძელებთ იმ ისტორიულ მემკვიდრეობას. ეს კონფერენცია ერთი ხრივ შეაჯამებს იმ ძირითად მიღწევებს, რომელიც აქამდე არსებობს, სხვადასხვა ქვეყნების და კონტინენტების მაგალითებზე ისაუბრებს, როგორც დასახავს იდენტიფიკაციას გააკეთებს იმ სირთულეებს, როგორც სირთულეებმაც პროგრესი შეაფერხეს ამ მიმართულებით და ასევე დასახავს საომავლო გეგმებს სხვადასხვა ქვეყნებისთვის და რეგიონებისთვის.